მისი კონკრეტული ნაბიჯი თქვენთან. კონკრეტული და მისი კონკრეტული ნაბიჯი არის ზომიერება. ნუ უმეტესი შეიძლება არაფერს არ შეცვლის და როგორც არის დღეს, ზუსტად ყველაფერი ისე დარჩება. მოდი მაინც დავამატოთ. კონკრეტული ნაბიჯები თქვენზეა დამოკიდებული. იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოთ ამ ურთიერთობაში დეფიციტი. ანუ თუ თქვენ გსურთ, რომ დაგინახოს, გაღიაროს და ყველაფერი ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ, არც მეტ და არც ნაკლები, მაშინ ეს ადამიანი უნდა დატოვოთ მარტო ამ ურთიერთობაში და ანუ მისი ნაბიჯები როგორც არის და მე აქ ვიტყოდი, რომ რაღაც ერთფეროვანი და რაღაც განსაკუთრებულად განსხვავებული არ არის. ამიტომ უნდა დატოვოთ მარტო ემოციურ შიმშილში და აქედან ყველაფერი გამოვა, რა თქმა უნდა. ნუ გამოდის, რომ თქვენი გაფუჭებულია ეს ადამიანი, რადგანაც თქვენზეა ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული. თქვენგან არანაირი აქტიურობა და ყველაფერი იქნება კარგად. იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოთ უკვე რაღაც დახურული წიგნივით, აი ძალიან საინტერესო ამ შემთხვევაში. მერე ძალიან დიდ სევდაში ჩავარდება ეს ადამიანი, გაბრაზდება მთელი ამბავი, მაგრამ ზუსტად იცოდეთ, რომ თქვენ მიაღწევთ იმას, იმ ნაბიჯს, რაც გინდათ და რაზეც დიდი ხანია ფიქრობთ. წარმატებები!.